და მორიგი პროვოკაცია ქართული ოცნების წინააღმდეგ კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი დია ყარყარაშვილი საგანგებო ბრიეფინგს მართავს, სადაც აცხადებს, რომ ტელეკომპანია იმედმა საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში გასული მასალის არასწორი ინტერპრეტირება მოახდინა. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ყარყარაშვილმა ერთ-ერთ მოქალაქეს უთხრა, რომ ვაშლის ხისირში წამოწოლილი ადამიანი მას რუსეთულ მეუბას ვერ დააბრალებდა. ჯერული ყარყარაშვილი იმედის იაფასიან ნეშმაკობას უწოდებს გუშინდალ ქრონიკაში გასულ სიუჟეს, სადაც ნათქვამი იყო, რომ მან თითქოს შიდა ქართლის მოსახლეობა ვაშლის გამყიდველებად მოიხსენია. იმ საყვედურს, რომ ვიღაცა ვაშლის ხეს იმან, ვინც ვაშლის ხეს ჩრდილში არის წამოწოლილი, მე მითხრას და ვაშლის ყიდი და მე მითხრას, რომ დაარაზდროს არ უომიაში. მე საყვედურს, რომ შენ რუსეთის კაცი ხარ, ამას მე არ მივიღებ მეთქე და ცოტა იმაზე მეტი მესმის მეთქე. აი ეს ტერმინი ტელეკომპანია იმედმა დაახვია და გამოაცხადა, თითქოს მე უწოდე ქართლის მოსახლეობას ვაშლის გამყიდველები.